კაცური კაცი. ეს გინდა ესე დავიდო თუ აქ დავდო. ხო, ხო, ეგრე დაიდე და მართლა. კაცური კაცი გიორი. კაცური კაცი. კაცური კაცი. ისე კაცური კაცი. კიოს, კიოს, დავაზუსტე. აი, კაცური კაცი. კაცური კაცი მე დაიწე. ამასობაში ჩვენს ვიდეოებზე YouTube-ზე და Facebook-ზე დაგროვდა კომენტარები. და ჯაფარამ შეაგროვა რაღაც ნაწილი და შეგვიძლია მიმოვიხილოთ. მიდი. გავიწყოთ, გავიწყოთ, ეს ხმა ისინოთ, არა, მიმოვიხილოთ, მიმოვიხო, მიმოვიხილოთ. ო, ამან ეს ის არის, ადვილად რო გადაიტანა, ხო და? ბიჭო, აი მაინც სპორტული ცხოვრება ხო, აბა. დაკარჟებული არის. აი დაამარცხა დედ და უტირა ვირუსს. კომენტარები. Edi Shera vlog, eseti katsites. Edi Shera vlog. Giga zan dia dia. Avi sebi amoarchia. Parite daits. Ega gerta dia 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 dia. Amitno damtavo. Ara radia dia iguli, sheba dis biza iguli, skola rusula. Dia dia. Dia dia. Zan biza. Ora, biza katsia, ra. Giga zan dia dia. Dia dia. Mato es uceria tu cest, rato pikrops ase. ბიჭო, აცი როგორ გავაკეთოთ ხოლმე, იცი? გიორგი რო გიორგი არის, რომელი გიორგი? დიადი გიგა. დიადი გიგა. ვილიკი, რუსულად. ინგლისურად great. Great George. როგორც Great Britain ესე. ფაგლეველცია, კი ბატონო. ვაშა გალდავა წერს. კაცოსი კაცო შეეულებრივი სახელი. დიადი არა ისა. ლათინური ასოები წეს, მაგრამ პარაგულით ხო? არის წამოსული, იმიტომ რომ გულით მიუხატავს ბოლოში. თქვენს კვარტეტიდან ერთიც რომ ამოვარდეს, კაპიკია თქვენი ფასი. ისევ ისევ კი გაიგულეს ხმა. დია და წოდებული. ჯიგრები ხართ და ოთხივეს ინდივიდუალური იუმორი გაქვთ, წარმატებები. მადლობა. მადლობა. გაგზელ. ჩაი შეჭამე და ხოლება? ხოლება შეიძლება. მე დავა. სახში სახი. ხო არის აკლიმე ხო კუზი იგრო. რაღაცა რაღაცა ხო გინდა წაიღო. აქ იგროებს და ხოლება. არ შემეშვით. ოპ, კიდე დავა. ესე ძორი. აი რა, დახველების კორუფცია აქ რა. ესე ვინახო დახველებს და გამოიწერეთ კაცები კლიპი და იქ ვახველებ. გაციებები. იქ ვახველებ თავისუფლად. აა, ბოდიში ვერ მოგაქცია თუ. დია და გიგაო. დია და გიგა. მიდი. ასე შეფასება გაგიგია აქამდე? რა? როგორი? ძალიან ინდივიდუალური იუმორი გაქვთ. ანუ კოლექტიური იუმორი კი არა გაქვთ, ინდივიდუალი, ინდივიდუალური. კი ბატონო, შემდეგი. ხო, ანუ კაი, არა. ეს არის ესეთი დიადი კომენტარი. სიტყვა დიადი გა. X-Men 3681 წერს. ვინ X-Men-ი? X-Men 3681. ისე თავიდან კი ეღადავებოდნენ ლაბაძეს, ახლა ყოველდღიურ საუბარში იყენებენ სიტყვებს: დაყანთრა, დაყვიდა და ასე შემდეგ. აი ეს. ბიჭო, ხო, სხვათა შორის შემოიტანა რა. ეს არის ნოვატორი რო ხარ. ბევრი ხდება, მაგრამ მე აი შენი ნოვატორი კი არა. ეს უფრო არის არქეოლოგი, ძველი ამოაქ. გასუფთავებს იმას, გაწმინდავს და მიმოგვათვის მუზეუმი. დიდი მადლობა. კაი, დაყანთრა, დაყვინა, ხო, მაგრამ ნუ ჯიგო ძალიან შემოაგდე. ხო, ჯიგო ხო, ეს ხო გამოსავალია. როცა სახელებს და გვარებს ვერ იმახსოვრებ. ჯიგო. მარა, ფიჭო, ზოგიერი კაცური კაცი ეგრე იძახის. არა, ის გავიარეთ რა, გლოვის ხუთი სტადია როა რა. სამი. გადადო. და ხალხი არის გაგიჟებული, ეხლა მიდის გამოწერები იქ რომ სამი ყველა. შეიძლება იმან დაიწყო ახშფოთები მე დაწყო.
ორი დარჩა ისე. ერთი ამო. ფიფაში, PlayStation-ში, ფიფაში კარიერას თამაშობთ მე და ნიკო ცალცალკე. და ნუ მე ვარ ქმევ ხოლმე იმას რა, რა გუნდითაც თამაშობ იმას, იუვენტუსი, აიაქსი რაღაც. ნიკო მაიმუნობებს. და ამასინა შევედი ახალი კარიერა დაუწყი და ჯიგო ქვია. იმასლა. ხო, ჩაულებრათ ხმარობს ამ სიტყვას, რომ მისთვის ის არის. ჯიგო ფეხბურთი, ჯიგო და მარსელის ფეხბურთი. დაყანთრა კი კოტაობს. ხო. ეგ ჩაულებრათ ვიყენებ ხო? ბიჭო, ეს ჩაულებრი გვაქვს მაგიდა, რომელიც კოტაობს და არ ვიცი სხვა და ვარქვა და. კოტაობს. და ქვიაქ სხვა. ალბათ სხვა სენა, სხვა ენაზე არ ვიცი და. ყანთრავს არის, მაგრამ კოტაობსაც უხდება. ყანთრავს არის ისე? გრამატიკულად ყანთრავს. არა, ყანთრავს არის ცალმხარეს რო ყანთრავს. და კოტაობს. აქეთი იქით არის კოტაობს. ხო და ეგ ეხა ფიზიკა და ეგ ცოდნა რო შეადარო, ცალმხარეს არასოდეს არ ყანთრავს. ყანთრავს ხო? ანუ კოტაობს. ოჰო, და მაგას ვიცი. იმისი არის ხო, საკუთარ თავს რო ამარცხებ და გამარჯვებული რო არა ხარ მარტო და გამარცხებული ხარ. აბა, რომელი მხრიდან შეხედო. ამასობაში ლია ირემაძე 1269. ვა, აღარ მაგრა შემოყავს აი. ამასობაში. DJ-ი არის რა, მიქსი. კომენტარების DJ. იკოს უმცროსი ძმის ვაიბები აქვს. აა მოდი თავიდან წავიკითხოთ. იკოს უმცროსი ძმის ვაიბები აქვს. ნიკოს? იკოს უმცროსი ძმის ვაიბები აქვს. ჩვენი უმცროსი ძმა არის, ისე იქცევა რა, ისეთ რაღაცა. თორე, აბა მე ძმა. ისევე ხო და დავიბენ და ნიკო ამიტომ ეგონა და გადავირია. ნიკოსაც არ ყავს უმცროსი ძმის ძმაზე ვიფიქრე. ხო და არც ნიკოს არ ყავს, არც იმ ნიკოს, არც ჩემ ნიკოს უმცროსი ძმა არ ყავს. ვაიბები? ვაიბები გვაქვს. არა, ვაიბები რაცაში. ვაიბები ისოცხები. ვაიბი ის არის, ხო, ელექტროსიგარეტის. არა. ვა, კარგი იყო, კარგი იყო. დიადი გიგა. აი, ამიტომა დიადი ჩემი. ეს ის არის, ამასავით არის, ხო იცი? რა? ბიჭო, გეტყვი რა, პატარა ბავში რო არის, მობესდა რა, ეს და ეს მობესდა. გაკვეთილ ძა, ცოტა ხანი უსულა და მე რა. ეხა ფიქსი გაიხდის. ნიკნიკი ასრია. ნიკნიკი 9504. რანა ისინი წამოვიდა. ადრე რაღაცა გარკვეული ხალხი გწერდა. მიდი, მიდი. ამოფარებულები. ლაბაძის შოუს კინო დადეთ რა. ნახე, ის. ჰო. ნიკნიკი კინოს ეთქვა. ნუ ძალკე კარიერა. კინო. კაცები შოუ ხوري. და ლაბაძის შოუს კინო. აჰ, აუ რა მაგარი. აუ რა იქნება კინო. მოკლემეტრაჟიანი რა. აუ, სახიობი არ უნდა გაგვეშვა რა. რაღაც სადიპლომო კინო უნდა იყოს რა. ხო, აი ბოლომდე რო არ არის ჩამოყალიბებული, რა ძიებაში რო. ევროპული კინო რო გავაკეთოთ? აი ესეთი, ასე დასაწყისი როა კარტფოლ. ვარჩი რა ხარ? არა, ჯაფარას კინო როა, ხო ევროპული. კი, კი, რა, შენ თვითონ უნდა გადაწყვიტო. ხო. საუ ის. აუ რა გამაზეთ პროსტა ესეც რო იქ ჩაესვა მი. ნესნეს ორი მაგ გადანა. ნესნეს 1-2-3 წერ. რა არის? რა შიფრო გრამას ქვიკით? ესეა, ესეა, ნუ. მე მგონი იმდენი. ახალი თაობა. იმდენი საყვარს უკვე ფანი რომ გათავდა წესიერი სახელები. რაღაცა ბოდვებს თუ აკრებ. უშინ შევხვდა ჯანელა იპოდრომთან, კი მიდიოდა დაბღვერილი, მაგრამ სამაგეროდ მეღიმებოდა, მე მეღიმებოდა ისტერიულად მთელი გზა მერი. ცოტა ქართული მის გათვალისწინებით გადაანაცვლებული აქვს სიტყვები, მაგრამ ეს არ მოეწონა. დიადაზე ხარ მაგრამ დიადაზეც იყო შეცდომები, მაგრამ ხმა არ მოუღია. ან დიადი შეიფერა. ამას ნუ შევები. და არის ციხელები ეკავება, რომ პასუხი გასცეს. ხო, ხო. დაგვერილი შეკეთება დადიხარ. და დიადზე და ძეჯი გარიხარ. ექნება ჩემი ხელა ლიკოტეკული სასხი და ბერე. არაფერი შეესკე არ მაქვს. აღარა ჰიპოთეკა. იცი ხო, ფინანსური მაკინაციები. მე მაქ. მეც. ჩემზე იყუმრეთ. გიორგი 5555. ა ბიჭო კაცი. თქვენი ცით რა ასაკში ხართ ახლა? აი ლაბაძესო დაცინოდით, ადრე ბებერი ხარო. კი, ცოტა შეიძლება დავთანხმდა. და თქვენი ცით რა ასაკში ხართ? ჩვენ რო დავცინოდით ლაბაძესო ბებერი ხარო. აი, ეგ ხო სუმუდმივი პროცესი. ლაბაძე რა ასაკშია წარმოიდგინე.
დაცი რა რო უხერხულია. მამას ისიც ხდება მოხვალ თქვენ ჩვენ ასახავთ. ბლა 79. ქართულა. ვითო ხო ლაბაძეა უტანელი, მაგრამ ჯანელას როგორ უძლებენ მიკვირს. ადამიანი უცებ გადადი რა ამაზე ნუ გავჩერდები. User II5FX1TP50. ვა, ანა რეზარება. ბიჯო, თითქოს ყლეობა, მაგრამ აშკარაა. ეს user რაღაცა წეს? ხო. იმ სიტყვის მე გააგრძელე, მე არ გაგვიგი. ქებაზე გადმოდის, მაგრამ აშკარაა რომ გადმოცემის უნარი გაქვთ. ბიჭო, რა არის ძი? უღურა, ეს რა დებილობა, მაგრამ ყველაფერი გაიგო რა. აა, საკაიფო ნიჭიერი ტიპები ხართ. ესე თავი. ესე დაწყებული ქება მე არა. ქებაში ეს სიტყვა რა ესე ხართ. კი, აი თავიდან ხო ეხა რაღაც მესია მო. ხო, აი გიორგისის დიდებულიც რო დიადის რო ესე დაწყებული. გიორგი ხო მარა დიადი. რა დიადია ეს? არა, დამთავრება ცუდია. დამთავრდა კომენტარები. არა ხართ თქვენ ხე. მაგარი სიტყვით დაგვიმთავრა. რაღაც ერთი კულტურული წაგვიკითხე რა. იქით. არა, კარგი იყო. დასრულდა დევანდელი ჩვენი გადაცემა.